მოკლედ, როდესაც ჩვენი მოლოდინები გადამეტებულია სხვა ადამიანების მიმართ და როგორც წესი ჩვენი მოლოდინები ყოველთვის გადამეტებულია სხვა ადამიანების მიმართ, ეს იწვევს ხოლმე რაღაცა დიდ იმედგაცრუებას, რაღაცა ხშირ შემთხვევაში დეპრესიას, ცუდ ხასიათზე ყოფნას. როდესაც მოლოდინებისგან ვთავისუფლდებით, აი არა გვაქვს მოლოდინები, ნულოვანი მოლოდინები, მაშინ ცხოვრება ბედნიერია. ბედნიერება ყოველთვის არის შიგნით, შინაგან სამყაროში ძიებისას და არა გარეთ. როდესაც აი ესე ვართ, რომ აი არავინ არ არის ვალდებული ჩვენს მიმართ, მაშინ ცხოვრება ადვილია, მაშინ ცხოვრება ბედნიერია. როცა შენ არ ელოდები არაფერს, შენს ცხოვრებაში ყველაფერი გავს, აი მოულოდნელად რო ბონუსი ჩაგერიცხება. ყველაფერი ესეთია. და როცა გადამეტებულია შენი მოლოდინები, ჩვენი მოლოდინები, მაშინ ყველაფერი გავს, აი ხელფასს რო დაგაკლებენ ხოლმე. და მერე მეორე თვეში კიდევ უფრო რო დაგაკლებენ და მერე კიდევ უფრო რო დაგაკლებენ. შენი განათლება.